გარდაცვლილი 5 წლის ნუცა აღნიაშვილის გარდაცვალების ექსპერტიზის პასუხი ოჯახს გადაეცა. გარდაცვალების მიზეზად გულსისხლძარღვა და სუნთქვის მწვავე უკმარისობა სახელდება. 5 წლის გარდაცვლილი მოზარდის ოჯახის წევრები ექსპერტიზის დასკვნას უნდობლობას უცხადებენ და გარდაცვალების ზუსტი მიზეზის დადგენას ითხოვენ. შეგახსენებთ, ნუცა აღნიაშვილი 1 თვის წინ ავერსის კლინიკაში გლანდების ოპერაციის დასრულების შემდეგ გარდაიცვალა. მოციქულ აღნიაშვილის სიკვდილის მიზეზია გულსისხლძარღვთა და სუნთქვის მწვავე უკმარისობა. აღნიშნულის გამოწვევი მიზეზის დასადგენად ფაქტურად ვერ ადგენენ. საჭიროა ჩატარდეს კომისიური სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა სათანადო პროფილის სპეციალისტების მონაწილეობით. ესე იგი, თვითონ ეს ექსპერტიზა ითხოვს, რომ დაინიშნოს კომისიური ექსპერტიზა. რაც აქ წერია, თუ 27 დღე მოუნდნენ, არ ვიცი რა. ეს არის, როგორ გითხრათ რა, ზუსტი მიზეზი დღესაც გაურკვეველია. უბედური შემთხვევა ვაკეში ნაფარეულის ხუთში მდებარე მშენებარე კორპუსის მერვე სართულის ხარაჩო და გადმოვარდნილი ხეოსანი ადგილზე გარდაიცვალა. 55 წლამდე ასაკის მამაკაცის გარდაცვალებასთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. გარდაცვლილი თბილისის მთავარ პროზექტურაში გადაასვენეს. ნაფარეულის ხუთში სამშენებლო სამუშაოებს შპს ორბა 2008 აწარმოებს. ლესავდა რა მორჩა ერთი მხარე და გადმოვდიოდით აქეთ ხარეს, გადმოვიტანეთ ეს ლუკა, ჩამოვკიდეთ ყველაფერი, გავამზადეთ, მერე პერერის მერე წავედით სამუშაოდეთ ჩვენ ადგილებზე და მომეს მოყვირილი რა. ზემოდან პაცობნიკ მიწყავდა, აწვდიდა რასტორს იწყვიროდა. ავარდით უცბად და ეგეთი სიტუაცია დაგვხვდა რა, ჩამოგდებული პრიცაზე იყო. მეშვიდედან ჩამოვარდილი სართულნახევარი რა, სული და მეორე სახლის კრისაზე დაეცა რა. 14 წლის ნიკა ასლამაზიშვილი ცხედარი მაშველებმა იპოვეს. გუშინ მოზარდი თბილისის ზღვაზე 12 საათისთვის მეგობრებთან ერთად დავიდა. იორის შესართავთან ასლამაზიშვილი წყალმა წაიღო. მას თბილისის ზღვაზე დილის 7 საათიდან ეძებდნენ. დეტალები ნახეთ თეო ვალიაშვილის რეპორტაჟში. 14 წლის ნიკა ასლამაზაშვილის ცხედარი დილის 11 საათისთვის თბილისის ზღვის და მდინარე იორის შესართავთან იპოვეს. სამაშველო სამსახური მას დილის 7 საათიდან ეძებდა. მაშველების თქმით, ცხედარი ზღვაში 7 მეტრის სიღრმეზე იყო და მოზარდს ნიკაპი ჰქონდა დაზიანებული. როგორც გულში ისეთივე მეთოდებით ვეძებდით, ანუ ხელით. ანუ მხედველობა არ იყო არანაირი და უბრალოდ ჩემმა კოლეგამ შეძლო იპოვნა. ნიკა ასლამაზაშვილი გუშინ შუადღის 12 საათისთვის ორ მეგობართან ერთად თბილისის ზღვაზე საბანაოდ წავიდა. ზღვის იმ ნაწილს მდინარე იური არხის სახით უერთდება და დინება ჩქარია. თვითმხილველები ყვებიან, რომ ნიკა ასლამაზაშვილმა წყალში ჩავარდნამდე არხის ბეტონის ჯებირს სახე დაარტყა. მას საშუალად თანატოლები ჩაყვნენ, რომელთა გადარჩენაც მეთევზეებმა შეძლეს. დილიდან ძალიან ძნელდებოდა ძებნა. თითქმის იმედს კარგავდით, რომ შეიძლება შეწყვეტილიყო თუ ქარი მოიმატებდა, მაგრამ მოხდა საწინააღმდეგო ქარით ჩადგა და უფრო გაადვილდა საძიებო სამუშაოები და მალევე ჩვენმა მაშველებმა მართლა ვაშკაცურად და მართლა პროფესიონალურად მიუძღვნეს საქმეს და მალევე ნახეს. გარდაცვლილი ნიკა ასლამაზაშვილი პროზექტურაში გადაასვენეს, სადაც მის ცხედარს ექსპერტიზა ჩაუტარდება.